ოზურგეთში მიხეილ სააკაშვილის ვიზიტის დროს გაზეთ გურიანიუსის ჟურნალისტებს პრეზიდენტის დასვამ პროფესიული მოვალეობის შესრულების საშუალება არ მისცა. დასვამ გურიანიუსის ჟურნალისტებს გიორგი კირკელიძეს და ჟანა მეგრელიშვილს ადგილზე მოპოვებული ფოტოები წაუშალა. როგორც გურიანიუსი წერს, შემთხვევით გაიგეს, რომ მათ რეგიონში პრეზიდენტი ჩავიდოდა, რადგან ვიზიტი გასაიდუმლოებულიყო და მას არც ერთი მედია საშუალების წარმომადგენელი არ ესწრებოდა. ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელშეშლის ფაქტს ჟურნალისტთა ეთიკის ქარტია გამოეხმაურა. ქარტია პრეზიდენტის პრესსამსახურის წარმომადგენლებს ჟურნალისტთა უფლებების და ინტერესების დაცვას თხოვს. სპეციალურ განცხადებაში აღნიშნულია, რომ დაისვა იმ პირთა პასუხისმგებლობის საკითხი, რომელთაც გადაამეტეს უფლებამოსილებას და ქარტიის წევრ ჟურნალისტებს წაუშალეს გადაღებული ფოტოები. მე გაზეთ გურიანიუსი.